მოგესალმებით მეგობრებო, თქვენი მყოფებით ჩემს ჯგუფში სწორი კვება დიანა ექიმთან ერთად. მე მინდა ორი სიტყვით ჩავწერო ახლა ვიდეო მეტაბოლური სინდრომის სამწლიანი ჩემი პირადი გზა, რაზედაც ძალიან რამდენიმე ვებინარი ჩავწერე და იმედია საინტერესო იყო, იმიტომ რომ მომივიდა კითხვები, მაგრამ მე ახლა მინდა გამოვყო ეს კითხვები ორ ჯგუფში. ეს პირველი არის ის, რომ მეკითხებიან წყალზე სხვადასხვანაირი მიდგომებით, თუ რა გავაკეთო წყალთან მიმართებაში, როგორ დავლიო წყალი და ასე შემდეგ. და მეორე კითხვები კიდე არის ის, რომ დამიწერეთ თუ შეიძლება თქვენი დიეტა, დამიწერეთ თუ შეიძლება თქვენი რეცეპტი. მოდით ახლა პირველ იმასთან დაკავშირებით, წყალთან დაკავშირებით, ხო? წყალთან მიმართებაში მე პრაქტიკულად, ნუ არ ვიცი, 25 წელია ალბათ ამაზე ვსაუბრობ. მაგრამ საქმე იმაშია, რომ აი ამ 10 წლების განმავლობაში წყალთან მიმართებაში იყო სხვადასხვანაირი მიდგომა. და ეს რაში გამოიხატებოდა? თუ 10 წლების წინ გვეუბნებოდნენ, რომ უნდა მივიღოთ 30 მილილიტრა 1 კილოგრამ მასაზე ჩვენი წონის, დაახლოებით 10 წლის წინ შეიცვალა ამასთან მიმართება და ეხლა გვეუბნებიან, დაიწყეს უკვე ამაზე საუბარი, რომ წყალი უნდა მივიღოთ იმდენი, რამდენიც გვინდა, როცა გვინდა და რაოდენობაც არ უნდა იყოს შეზღუდული, მაგრამ ეს არ უნდა გადავიდეს, ასე ვთქვათ, კონტროლი უნდა გაუწიოთ, რომ ეს არ იყოს ძალიან ბევრი მოთხოვნა, ის რომ თქვენ უკვე მიაქცევთ ყურადღებას, თუ რატო სვა ამ წყალს, ხო? იმიტომ რომ სხვადასხვა დიაგნოზებიდან გამომდინარე, ჩვენ შეგვიძლიან მოთხოვნა წავიდეს ორგანიზმისა, რომ მივიღოთ ძალიან ბევრი წყალი. დღესდღეობით, ნუ უკვე ეს 10 წელი იქნება, მეტნაკლებად უკვე არის ესეთი მიმართულება, რომ უნდა დავლიოთ წყალი იმდენი, რამდენიც გვინდა, რა რაოდენობისაც გვინდა, როცა გვინდა, ჭამის დროს, ჭამის წინ, ჭამის შემდეგ, ღამე, დილით, არა აქვს მნიშვნელობა. ეს არ უნდა იყოს ძალდატანება, რომ გინდა თუ არა, აი ამ პერიოდში უნდა დალიო წყალი, თუ ეს არ უნდა იყოს, რომ გამოყოთ რაღაცა ჭურჭელი და ათვა ყური ადევნოთ, რომ გინდა თუ არა, აი ეს ამდენი უნდა ჩამოცალო დღეს. არა, იმიტომ რომ ეს არის გამომდინარე თქვენი მეტაბოლური მდგომარეობიდან, მეტაბოლიტის მდგომარეობიდან, ეს არის გამომდინარე თქვენი კლიმატური სიტუაციებიდან, ეს არის სეზონური მდგომარეობიდან გამომდინარე. ან თუ თქვენ გჭირთ თუ არა რაიმე დაავადება, თუ არ გჭირთ რაიმე დაავადება, ანუ ძალიან ბევრი კომპონენტია და ჩვენ უნდა თვითონ ორგანიზმა იცით, რამდენი უნდა მივიღოთ წყალი. რატო? იმიტომ რომ ჩვენ ფილტრების მეშვეობით ხდება ორთქლება წყლის, შარდის გამოყოფით, ასევე უფლის გამოყოფით, სხვადასხვა ჩვენი ასე ვთქვათ ფიზიოლოგიური პროცესებიდან გამომდინარე მომნელებელი სისტემი ისთვის გვჭირდება წყალი, ხო? იხარჯება იქ წყალი, წყლის მოლეკულები. ანუ ჩვენ ამას ვერ განსაზღვრავთ ყოველდღიურად, რამდენი მილილიტრა ჩვენ გვაკლდება წყალი და ეს ნორმა არის და ფიზიოლოგიურად ეს ნორმა არის. უბრალოდ უნდა რამდენსაც მოგთხოთ ორგანიზმს, ხო, იმდენი უნდა მიიღოთ, იმიტომ რომ თვითონ ორგანიზმა, ეს ჩვენი ორგანიზმი არის ძალიან ჭკვიანი და მან იცის თუ რამდენი როდის და რანაირად გვჭირდება. წყლის მიღება ჭამის დროს, ჭამის წინ, რომ არ შეიძლება ის აზავებს, ასე ვთქვათ, სხვადასხვა სეკრეტებს ჩვენი მომნელებელი სისტემის, ეს არ არის სწორი, იმიტომ რომ ის 50 და 100 მილილიტრი ვერანაირად ვერ გააზავებს იმ ლიტრობით გამოყოფილ მომნელებელი სისტემისთვის იმ წვენს, რომელიც გვჭირდება იმისთვის, რომ გადამუშავდეს ჩვენი საკვები. მე ეს წყალთან მიმართებაში რაც შეეხება დიეტებს და რეცეპტებს, მე ძალიან ბევრჯერ მითქვია, რომ დიეტებს და რეცეპტებს არ წერ. ჩემი კონცეფცია სწორი კვების არ არის დაფუძნებული რაღაც რეცეპტებზე და რაღაც დიეტებზე. ეს არის კომპლექსური მიდგომა, კომპლექსური მოვლა ჩვენი ორგანიზმის, გამომდინარე ჩვენი ფიზიოლოგიური და პათოფიზიოლოგიური სიტუაციებიდან. დაფუძნებული არის ეს როგორც კლასიკურ მედიცინაზე, ასევე ტიბეტურ მედიცინაზე, ასევე ჩვენს ენერგიაზე,
ეკოსისტემაზე და ეს ყველაფერი კომბინირებულად მე ამას ვაკონტროლებ, ვასწავლი ჩემთან დიასფეროში, ვისაც აქვს სურვილი და აი კომბინირებულად მე ანუ ვასწავლი იმას, თუ როგორ უნდა იცხოვრონ მეტაბოლურ სინდრომთან და როგორ უნდა ნელა-ნელა მოერიონ აი ამ მეტაბოლურ სინდრომს. ასე რომ მე არანაირ რეცეპტებს არ წერ და არანაირ დიეტებს არ წერ. ჩემი კონცეფცია სწორი კვებისა დიეტები არ არის. კარგით, მეგობრებო, თუ კითხვები გექნებათ კიდე, შეგიძლიათ რომ მომწეროთ. და ვისაც აქვს სურვილი, რა თქმა უნდა, გეპატიჟებით ჩემს საკოუჩინგო პროექტში დიასფეროში, ასევე პატარა პროგრამებში, იგივე წონის დაკლების პროგრამაში, ვისაც გაქვს სურვილი, მომწერეთ პირადში. კარგად.